დავბრუნდით სტუდიაში და უმრავლესობა მე დარწმუნებული ვარ ვიცი, მაგრამ მე მაინც შეგახსენებთ, რომ ამ წლის 26 ივნისს ნარკომანიასთან და ნარკოტიკების უკანო ბრუნვას და ბრძოლის საერთაშორისო დღეს ნარკოტიკების მომხმარებელთა საქართველოს ქსელი და ზიანის შემცირების საქართველოს ქსელი ქუჩის ნარკოტესტირების მანკიერი პრაქტიკის წინააღმდეგ საქართველოს სხვადასხვა ქალაქებში საპროტესტო აქციას გამართავს და დღეს ჩვენთან სტუმრად არიან ქალბატონი მარინა ასათიანი, ზიანის შემცირების საქართველოს ქსელის მედია კოორდინატორი, კოკა ლაბარტყავა ნარკოტიკების მომხმარებელთა საქართველოს ქსელი და კახა კვაშლავა, ზიანის შემცირების საქართველოს ქსელის თავმჯდომარე. სალამი, ძვირფასო სტუმრებო. აი ეს თქვათ, შეიძლება ითქვას, რომ თქვენი ბიძგი იყო ის ბოლო ფაქტი, რაც მოხდა ქუთაისში 56-ის მამაკაცთან დაკავშირებით, რომელიც გარდაიცვალა ნარკოტესტირების ჩატარების. როგორ თქვა, ანუ არ დასტურდება ჯერ გამოძიება მიმდინარეობს, მაგრამ ნუ ძალიან გავდა ეს იმას, რომ სწორედ რაღაცა ხარვეზების გამო მისი ცხოვრება, ესე ვთქვათ, შეიწირა. ამა დააჩქარა ეს თუ ისედაც იგი მეკითხა. ანუ ჩვენი აქცია არა, ჩვენ ტრადიციულად აქციებს ვაკეთებთ პერმანენტულად. რეპრესიული ნარკოპოლიტიკის ხელმიუწვდომელი მკურნალობის ქუჩის ტესტირების წინააღმდეგ და ნუ რა თქმა უნდა ამან უფრო გაამძაფრა ეს ჩვენი სულის სტრატეგია. ეს არ არის პირველი აქცია. მე მინდა რამოდენიმე სიტყვით ვთქვა, რომ 2013 წელს შეიქმნა ნარკოტიკების მომხმარებელთა ქსელი. ეს ძალიან დიდი მოვლენა იყო ჩვენს რეალობაში. ეს ადამიანები, რომლებსაც ერთი პრობლემა კავშირებდათ, გაერთიანდნენ და დაიწყეს ადვოკატირება რეპრესიული ნარკოპოლიტიკის, ხელმისაწვდომი მკურნალობის და იმ პრობლემების, რომელიც თვითონ ნარკომომხმარებლებს აწუხებს, ეს კოკას და ჩვენი ყველას რაღაც დამსახურება და მე მივესალმები ესე დემოკრატიულ ნაბიჯს და ეს ქსელი აქტიურად აპროტესტებს იმ მანკიერ მხარეებს. ეს არის რეპრესიული ნარკოპოლიტიკა, ეს არის მკურნალობა თუ ქუჩის ტესტირება და არაერთი აქცია. სოციალურ ქსელში მაინც უფრო ნარკოტესტირების სახელი წინააღმდეგ აქციის სახელით არის ცნობილი. აი ეს ნარკოტესტირების მცირე რაღაცნაირი ის გვინდა ისტორია, რომ ვიცოდეთ, იმიტომ რომ ვიცით, რომ მანკიერად ცნო მთელმა მსოფლიომ და ჩვენთან არის აყვავების ხანა ამ ნარკოტესტირების. მოგახსენებთ, მოგესალმებით პირველ რიგში, მოგესალმებით ტელემაყურებელს სამწუხაროდ ჩვენი ქვეყანა დღეს ჩვენს რეგიონში ყოველ შემთხვევაში აღმოსავლეთ ევროპის და ცენტრალური აზიის რეგიონში ბოლო ქვეყანაა, სადაც სისხლის სამართლის პასუხისგებლობით იჯება ნარკოტიკების მოხმარება, ანუ დაავადება იჯება სისხლის სამართლის პასუხისგებლობით. ჩვენი ქვეყანა სამწუხაროდ ბოლო ქვეყანაა, სადაც ქუჩის მანკიერი ნარკოტესტირების მანკიერი პრაქტიკის შედეგად მასიურად გადაყავთ ადამიანები ნარკოლოგიურ ტესტირებაზე. ეს არის სტატისტიკისა, რომელიც მე ამოვიკითხე, ხო? ეს არის სრულიად აღმაშფოთებელი, არაეთიკური პრაქტიკა, რომლის ფარგლებში ადამიანები ექვემდებარებიან ფაქტიურად წამების და არაადამიანური მოპოვებას. დიახ, ამას სამწუხაროდ ლეგალური საფუძველი აქვს საკანონმდებლო ბაზის სახით. სამწუხაროდ გავიმეორებ მე, რომ საქართველო ასევე ბოლო ქვეყანაა, სადაც ნახმარი შპრიცის გამო 7-დან 14 წელს უჟიან ადამიანს და ეს აჟელები უთანაბრდება ისეთი მძიმე დანაშაულების კატეგორიას, როგორიც არის კვლელობა, გაუპატიურება, ყაჩაღობა და ასე შემდეგ. რაც შეეხება აი ამ ძალიან სამწუხარო ფაქტს, რომელიც რამოდენიმე დღის წინ ასე ვთქვათ დაფიქსირდა და ადამიანის სიცოცხლე ადამიანი შეეწირა ამას, ეს იყო ფაქტიურად ძალადობის შედეგად ასე ვთქვათ დამდგარი სამწუხარო რეალობა. გარდაიცვალა 56 წლის მამაკაცი ლევან აბზიანიძე, რომელიც როგორც აღნიშნე პოლიციელების მხრიდან სამწუხაროდ ძალადობის ფაქტის შედეგად გარდაიცვალა. მას ჩაუშდნენ, იგი იყო ტაქსის მძღოლი, ჩაუშდნენ მანქანაში მოტყუებით ასე ვთქვათ წაიყვანეს ნარკოლოგიური შემოწმების დაწესებულებაში, სადაც ბოდიში ვითხოვ, მაგრამ ვერ მოშარდა ასე ვთქვათ ადამიანმა. შემდეგ უკვე ძალით ასე ვთქვათ მიაღებინეს შარდმდენები, რამოდენიმე
აბი აი ამ პროცედურების გავლის შემდეგ, როდესაც ეს ადამიანი უკვე გამოუშვეს ამ ნარკოლოგიური დაწესებულებიდან, მან მიაღწია ასე ვთქვათ საკუთარ სახლამდე, უბნამდე და შეხვდა იქ ადამიანი, ვისაც მოუყვა ეს ყველაფერი და იქვე დალია სული ამ ადამიანს. ვის უთხოვებით რა ხოშელოთ რომ ოფიციალურადაც აიღო. არა, ჩაუშდნენ მანქანაში უთხრეს კონკრეტულ ადგილზე წაყვანა და გზად შეატარეს აბა ერთი შემობძანდით ნარკოლოგიურ დაწესებულებაში. ეჭვი უნდა არსებობდეს ხო ეს ადამიანი მოხარებელი შეიძლება იყოს თუ უბრალოდ რაღაცა აღრიცხვა ხდება რომ აი რაღაცა რაოდენობის ხალხი უნდა შემოწმოს. როგორ არის ეს? ხანდებლობა ითვალისწინებს პოლიციის ხელ კანონი ითვალისწინებს რომ პოლიცია ამ შემთხვევაში დისკრეციული უფლებამოსილებით სარგებლობს თუ როდის დაიწყოს საპოლიციო ღონისძიება. ანუ ქუჩის ნარკოტესტირებაც ერთ-ერთი ასეთი საპოლიციო ღონისძიების თემა. ანუ თვითონ პოლიციელი განსაზღვრავს საფუძვლიანი ვარაუდის საფუძველზე მას თუ აქვს რაიმე რამდენად საფუძვლიანი შეფასებითი თეორია რა მიაჩნია პოლიციელს საფუძვლიან ვარაუდს. იმებ დაურეკოს 400 რომ ამას ის შეიძლება თვითონ გადაწყვეტოს. ზოგადად ჩვენთან ესე ხდება, როცა იციან რო ადამიანი, როცა ეციან ადამიანი არის მომხმარებელი, ან არის ადმინისტრაციულად სახელდადებული, ან არის ნასამართლებელი, ბუნებრივია, მისი ისტორია ძალიან კარგად იციან, ესეთი ადამიანები გადახავთ სისტემატურად და არიან ადამიანები, რომლებიც თვეში ორჯერ, სამჯერ და ხუთჯერ არიან გადაყვანილი ნარკოტესტირებაზე. კანონი იძლევა ამის საშუალებას, ანუ ზღვარი რა არის ეს დასაბუთებული ვარაუდი პოლიციელისთვის, აი ეს თეორია არის ძალიან თულად აღსაქმელი. ვისთვის ბუნდოვანი, რა თქმა უნდა, ვისთვის რა არის ეს დასაბუთებული ვარაუდი, ვისთვის რა სტანდარტი, ზოგისთვის მაღალია, ზოგისთვის ზოგი. ბატონო კახა, თქვენ თუ მე ვიცი რომ იცით, იმიტომ რომ თქვენს მიერ მოწოდებულ მასალაში იყო ეს სტატისტიკაც. მიუხედავად იმისა, რომ სტატისტიკის მიხედვით ეს ნარკოტესტირება არ ამართლებს ესე გლეხურად რო ვთქვათ, ხო? რატომ თქვენი საზრით, რა ძალაუფლების ჟინია ასეთი თუ რატო გრძელდება და რატომ არ ვიზიარებთ სხვა ქვეყნებს? ჩემი საზრით ალბათ შიშის დანერგვა, ჩემი საზრით ალბათ გამართლება იმ ხისტი ნარკოპოლიტიკაზე, რომელიც ზოგადად ქვეყანაში არსებობს. მეორე არის ის რომ კონტროლი იყოს ამ ადამიანებზე, მეორე მესამე იყოს ბიუჯეტისთვის დამატებითი რესურსი. ნარკორეალიზატორებზე კონტროლი რომელსაც მე ვიტყვი, ასე თუ შეიძლება მის დავამატებთ ჩვენ ვისით ასე ვთქვათ ის ადმინისტრაციული ძალიან მაღალი ჯალიმები, საპროცესო გარიგებები, ასე ვთქვათ, რომელიც ხორციელდება ნარკოტიკების მოხმარებლების მიმართ. ერთის მხრივ, ასე ვთქვათ, სახელმწიფო ათეულობით მილიონლარს ხარჯავს თუნდაც ნარკოტესტირების პრაქტიკის განსახორციელებლად, მაგრამ თითქოს ესე გამოდის საბოლოო ჯამში, რომ კომერციული მიზნებისთვისაც ვართ გამოყენებული, ფული იხარჯება და შემდეგ უკვე ბევრად მეტი ფული, ასე ვთქვათ, ამოიღება ჩვენი ჯიბეებიდან. ეს არის ძალიან სამწუხარო რეალობა. ჩვენ ვისით, რომ წლების განმავლობაში სამწუხაროდ თქვენს გემახსოვრება და საზოგადოებასაც ახსოვს ნულოვანი ტოლერანტობის რეპრესიული ნარკოპოლიტიკა, რის შედეგადაც, ასე ვთქვათ, ათეულობით ათასი ადამიანის კრიმინალიზაცია მოხდა, მათი იზოლაცია მოხდა საზოგადოებიდან, ეს ადამიანები ექვემდებარებოდნენ წამების მდგომარეობას სამწუხარო ციხეებში. ეს მიდგომები სამწუხაროდ დღესაც, ასე ვთქვათ, ინერციით მომდინარეობს და დღესაც გრძელდება ასეთი მიდგომა. აქციას მინდა დაუბრუნდე, რომ აი ეს მესიჯები, რომელიც ამ აქციაზე გვინდა რომ გაჟღერდეს. უპირველეს ყოვლისა მე მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ მთელი საზოგადოება ვაგრძელებთ იმ გემის მშენებლობას, რომელიც ამ ხალხის ჩასაძირად არის ისევ მზად. ჩვენი აქცია ჩატარდება ხვალ, როგორც მოგეხსენებათ, ნარკომანიასთან და ნარკობიზნესთან ბრძოლის საერთაშორისო დღე არის და ჩვენი ძირითადი კამპანიის ქუდი გახლავთ: ჩემი რეპრესია, შენი რეგრესია. ნუ აქაც ჩვენ მივანიშნებთ იმას, რომ ყოველი ადამიანის ესეთ რეპრესიულ სიტუაციაში ყოფნა არის მთელი საზოგადოების რეპრესია. ეს გამართება ხვალ 18 საათზე ხეივნის 13-ში და გამართება ასევე ეს კამპანიის არის ქუთაისი,
Batumi, Rustavi და Ozurgeti. Და ყველას ვინც იზიარებს ჰუმანურ ნარკოპოლიტიკას, თქო მოვიდეს ხო ამ მთავარი სამართველოს ნარკოტესტირების დაწესებულებაში. Ай ჰუმანური ნარკოპოლიტიკა. Статистика საინტერესოა, მაგრამ აი ვთქვათ, მე ვარ ადამიანი, რომელსაც ვერ გამირკვევია. თან მესმის, რომ რეპრესიას თი ადამიანების ცუდია, მაგრამ თან არ მინდა რომ ნარკომანებით იყოს სავსე ჩემი ქვეყანა. ეს დაბნეული ვარ. ამიხსენით მაშინ მე აი ჰუმანური ნარკოპოლიტიკა, რომ აი მოკლედ ჩემი კოლეგები გააგრძელებენ. ანუ დღეს არის რეპრესიული ნარკოპოლიტიკა და მოხმარების გამო, თავისი ავანტყოფობის გამო ადამიანები იჯებიან. Ну, ეს არ არის ნამდვილად გამართლებული მით უმეტეს 21 საუკუნეში. Თუ გადავხედავთ მკურნალობას, რა გვაქვს ხო? ჩანაცვლებითი თერაპია და გვაქვს მხოლოდ დეტოქსი, რომელიც არც ერთი შედეგზე არ არის გრძელვადიან შედეგზე არ არის ორიენტირებული. Ანუ კომპლექსური მიდგომა ამ პრობლემისადმი არ არის. შეიძლება ბევრ ადამიანს უნდა ამ პრობლემიდან გამოსვლა, მაგრამ რეპრესიული ნარკოპოლიტიკის იმის გამო, რომ არატოლერანტულია მიდგომა საზოგადოების, იმიტომ რომ საშუალება არ აქვს სამსახურის დაწყების, ხო, ისევ ამ პრობლემას უბრუნდება. და მე კიდევ აღვნიშნავ იმ ფაქტს, რომ კი აცხადებენ, რომ აფთიაქური ნარკომანია აღარ არის, მაგრამ ეს არ არის მართალი, იმიტომ რომ აფთიაქური ნარკომანია ყვავის ადამიანები და მე მინდა განსაკუთრებით აღვნიშნო ის თინეიჯერები, რომელიც ძამტკივნეულია, ხო, ძალიან ხო, აქტიურად მოიხმარენ ამ პრეპარატებს და ეს ნამდვილად არ მიგვიყანს სავალალო, მიგვიყანს სავალალო შემდეგებზე. ეს ის სტატისტიკასთან დაკავშირებით მინდოდა მე თქვა, ალტერნატივა ჯორჯიას მიერ ჩატარებული კვლევის შედეგად, ასე ვთქვათ, შეიძლება ითქვას, ეს არის არასამთავრობო კვლევითი ორგანიზაცია 2013 წელს ყოველი მეორე მსჯავრდებული გასამართლებულია ნარკოდანაშაულისთვის. ყოველი მეხუთე არის ნარკოტიკების მოხმარებისთვის, ასე ვთქვათ, გასამართლებული. ყოველი მე-20 ადამიანი საქართველოში გადაყვანილია ნარკოლოგიურ ტესტირებაზე. ამაზე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აი ამ ღონისძიებებზე იხარჯება ძალიან ბევრი ფული, კიდევ ერთ სტატისტიკურ მონაცემებზე. მეტი სტატისტიკურ მონაცემების დროს. ეს საკმარისია იმისათვის, რომ ყურადღება მიექცეს ამ პრობლემას. შემდეგ ბლოკში უკვე ფსიქოლოგებთან ერთად დაგიბრუნდები.